ახალი საქართველოს უნივერსიტეტი ჩემზე შესანიშნავ შთაბეჭდილებას ტოვებს. როდესაც უნივერსიტეტს პირველად ვეწვიე, გაკვირვებული დავრჩი. მე ვნახე ძლიერი საგანმანათლებლო ინსტიტუცია მიტროპოლიტ გრიგოლის ხელმძღვანელობით, სადაც ხორციელდება ფილოსოფიისა და თეოლოგიის სინთეზი და ხდება სხვა მრავალი აქტუალური საკითხის დამუშავება. არანაკლები შთაბეჭდილება მივიღე დღევანდელი ვიზიტისას. მე გულწრფელად ფიქრობ, რომ ეს უნივერსიტეტი არის მასტიმულირებელი და კატალიზატორი ქართული აზროვნების განვითარებისა, რაც ემსახურება საქართველოს მიზნებს. ნათელ მომავალს ვუსურებ უნივერსიტეტს.